ξέρεις Κοσμιέρ. Δεν σε σαβάμισε. Ახლობით 7 წუთი მინდა გთხოვოთ თითოეულს თქვენი პროგრამის ამიმართულებით პროგრამის ძირითად წარდგენაზე, შემდეგ კი უკვე გავხსნით დისკუსიისთვის და კითხვა-პასუხისთვის. Ideve tirame super subjektori viknebida unda aghnishno, magram siamonebit chemilia utkva rom khutive partiam tavisi qolaze simpatiuri tarmomadgelebi gamogzavda. Ise rom tven ar gvekneba ak dam dges da albat dazabuli saubari gvekneba saintereso diskussia. Sergi ktkhovt evropuli sakartvelos tarmomadgeneli ori nomeri daiqebs tavisi programis tardgenas. მოგესალმებით. ანუ შიტუჩი ცოტა რთულია ვისაუბროთ ყველაფერზე, მაგრამ შევუსტები მოკლედ თქვა, რასაც ჩვენ ფიქრობთ ევროინტეგრაციასთან დაკავშირებით. მე ასევე შევუსტები, რომ თემაში დავრჩე და სხვა თემებს არ გადავწვდე, იმიტომ რომ მაშინ კიდე უფრო გართულდება ჩემი ეს ამოცანა. ნუ საბოლოო ჯამში ყველამ იცის, რომ ჩვენი ხედვა გულისხმობს სწრაფ ინტეგრაციას ევროკავშირში, რამდენადაც ამის საშუალებას მოგცეს ბუნებრივია გარემოებები შიდა და გარე. ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ არჩევნების შემდეგ პოლიტიკურმა სპექტრმა, მიუხედავად იმისა, ვინ გაიმარჯვებს, მიუხედავად იმისა, ვინ იქნება კოალიციაში და მე ღრმად ვარწმუნებული, რომ ეს იქნება პროდასალური ძალების კოალიციური მართლობა, დაიწყოს ფიქრი იმაზე, რომ მალევე მოახდინოს თავისი პოზიციის დაფიქსირება ევროინტეგრაციის ევროკავშირში განაცხადის შეტანასთან დაკავშირებით. ეს ჩემი აზრით არის მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ჩვენ გადავიდეთ ევროკავშირთან ინტეგრაციის ახალ ეტაპზე და ვიბრძოლოთ იმისთვის, რომ დღევანდელი სტატუსი, როდესაც ჩვენ ვართ უბრალოდ ასოცირების შეთანხმების წევრი ქვეყანა, ეს ამისი აპგრეიდი მოხდეს. უნებრივია, აქ ორმხრივი მოძრაობა არის, ეს არ არის მარტო ჩვენზე დამოკიდებული. აქ მნიშვნელოვანი არის მზადყოფნა ევროკავშირის მხრიდანაც და შიგნით მიმდინარე პროცესები, მაგრამ ჩვენ გვჯერა, რომ ქვეყნის შიგნით ამაზე უნდა იყოს ერთიანი პოზიცია, ჩვენ უნდა ჩამოყალიბდეთ, რაც შეიძლება სწრაფად ამასთან დაკავშირებით და ასევე ვიმუშაოთ ჩვენს უკრაინელ და მოლდოველ კოლეგებთან, რომ თუ იქნა შესაძლებლობა, რომ ეს იყოს ერთიანი განაცხადი, გაკეთდეს ამ მხრივ. უნებრივია, ეს ასევე გულისხმობს იმას, რომ ქვეყნის შიგნით უნდა იყოს ისეთი მდგომარეობა, რომელიც არავის ევროკავშირში არ მისცემს ჭმუნვის საშუალებას ჩვენი განაცხადის სამართლიანობასთან დაკავშირებით. ამაში იგულისხმება როგორც ეკონომიკური მდგომარეობა და სიჯანსაღე პროცესების, ისე ბუნებრივია იგულისხმება დემოკრატიის ხარისხი. მე ამ ორ თემას ახლა არ შევეხები, იმიტომ რომ უბრალოდ ფიზიკურად ვერ მოვასწრებთ, მაგრამ მიმაჩნია, რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ამაზე საუბარი, რომ ჩვენ გვინდა რაღაც ღრმა ინტეგრაცია ევროკავშირში, ოდესაც ამ ორ მიმართულებით გვაქვს სერიოზული და ფუნდამენტური პრობლემები, მიმაჩნია, რომ იქნება არასერიოზული და ამგვარად, ანუ არასერიოზულად იქნება აღქმული. ასევე მეორე მიმართულება არის ისეთი ტიპის ურთიერთობების დამყარება ევროკავშირთან, რაც შესაძლებლობას მოგცემს, რომ უფრო მეტად გავხდეთ ნაწილი სხვადასხვა ჯერ კიდევ ჩვენთვის ხელმიუწვდომელი პროგრამების. იქნება ეს მეტი დაფინანსების მოზიდვის კუთხით, თუ იქნება ეს უბრალოდ პროგრამული მონაწილეობის კუთხით სხვადასხვა, კიდევ ერთხელ ვამბობ, ჯერ კიდევ ჩვენთვის ხელმიუწვდომელ პროგრამებში, სხვადასხვა ტრანსევროპულ ქსელებში და ასე შემდეგ. ამაზე დეტალურადაც შეგვიძლია შემდეგ უნებრივია რომ ვისაუბროთ. მესამე მიმართულება იქნება იმ შესაძლებლობების ბოლომდე გამოყენება, რასაც გვაძლევს ასოცირების შეთანხმება და ღრმა და ყოველთვის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება. ოღონდ მე ხაზი უნდა გავუსვა, რომ ამათი შესრულება არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ დიდი ხნით ვიყოთ გაჭედილი დღევანდელ სტატუს კვოში, როდესაც კონკრეტული მექანიზმები გაგვაჩნია და არ ვიფიქროთ ახალი ტიპის სტრატეგიაზე ან ახალი ტიპის ურთიერთობებზე ევროკავშირთან. თქვენ იცით, რომ ბევრი სხვადასხვა სერიოზული იდეა განიხილებოდა ევროკავშირში ბოლო პერიოდში, ტრიო 20-20 დაწყებული სხვადასხვა მსგავსი იდეებით გაგრძელებული, რაც გულისხმობს აღმოსავლეთ პარტნიორობის ფრონტრანერის სახელმწიფოების მიმართებით, ანუ საქართველო, უკრაინა, მოლდოვასთან მიმართებაში. და შემდეგი საკითხი არის, ბუნებრივია,
ევროკავშირთან კიდევ უფრო მჭიდრო თანამშრომლობა ჩვენი კონფლიქტის კუთხით. ანუ აქ იგულისხმება რუსეთთან ურთიერთობები, აქ იგულისხმება ჟენევის მოლაპარაკებებში აქტიური მონაწილეობა, ისევე როგორც სადამკვირვებლო მისიის კიდევ უფრო გაძლიერება თუ ამის შესაძლებლობა იქნება. ეს არის ოთხი ძირითადი მიმართულება. ბუნებრივია, მე ცალ-ცალკე ახლა არ ვეხები ისეთ მიმართულებას, როგორც არის განათლება, სადაც ბევრ თემაზე შეგვიძლია რომ იყოს საუბარი, მაგრამ რაც შეიძლება აი ამ რამდენიმე წუთში რომ ჩავტვიოთ, არის ეს ოთხი სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ვექტორი, რომელიც მიგვაჩნია რომ იქნება მნიშვნელოვანი. საბოლოო ჯამში უნდა ხაზი გავუსვარო ჩვენ გვექნება ალბათ რაღაც ეტაპზე შესაძლებლობის ფანჯარა მომდევნო წლების განმავლობაში, როდესაც გეოპოლიტიკური მდგომარეობა მათ შორის ევროპაში, მათ შორის რუსეთთან მიმართებაში მოგვცემს იმის საშუალებას, რომ სწრაფი ნაბიჯებით, კიდე უფრო სწრაფი ნაბიჯებით, კიდე უფრო დაუახლოვდეთ ევროკავშირს. და ამიტომ ჩვენი ამოცანა უნდა იყოს, რომ ეს შესაძლებლობის ფანჯარა, როდესაც გაიხსნება, მისთვის ჩვენ ვიყოთ სრულიად მზად. ეს მოკლე დანარჩენი შემიძლია კითხვა პასუხის რეჟიმში რომ ამოვწერო. მადლობა, არა თუ 7 არამედ 6 წუთშიც კი ჩაეტიეთ. ეხლა კი მინდა ვთხოვო ნაციონალურ მოძრაობას თავისი ესეა მიკროფონს თუ გიერთოთ დროს გიმატებთ. ხო, ახლა მე ვფიქრობ, რომ რეალისტური პერსპექტივიდან უნდა ვისაუბროთ ჩვენ იმაზე, რა შეიძლება რომ გაკეთდეს, იმიტომ რომ ახლა ძალიან ადვილია რომ ესე გამოვიდა ხო და როგორც ქართული ოცნება გამოვიდა და რაღაც განაცხადო რომ 2024-ში ჩვენ შევიტანთ კანდიდატობის შესახებ განაცხადს ევროკავშირში, მაგრამ ეს არ არის პასუხისმგებლობის ასე ვთქვათ, მქონე პოლიტიკური ძალის განაცხადი ცხადია, იმიტომ რომ რეალობა არის ის, რაც არის. რეალობა არის რა? პირველი ჩვენი ამოცანა რაც უნდა იყოს გამარჯვების შემდეგ, ეს არის ის, რომ საქართველოს დღეს რეალურად საერთოდ ვერ იყენებს იმ თანამშრომლობის ფორმატებს, რომელიც გვაქვს ევროკავშირთან და შეიძლება ითქვას, რომ ხარს გაატანა ქართულმა ოცნებამ იგივე თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება, რომლის მიზანიც იყო ორი, ერთი რომ ჩვენი სავაჭრო ბრუნვა ევროკავშირთან კეთრად გაზრდილიყო და გაზრდილიყო პირველ რიგში ჩვენი ექსპორტი ევროკავშირში და მეორე რომ ეს ხელშეკრულება ყოფილიყო მიმზიდველი იმისთვის, რომ ჩვენ ქვეყანაში შემოგვეყვანა ახალი ინვესტორები. ამიტომ ერთ-ერთი პრიორიტეტი ეს არის, რაც გვაქვს იმ არსებული ფორმატების რეალურად გამოყენება და ამუშავება და ამაზე შეგვიძლია შემდეგ დეტალურად ვისაუბროთ. მე აღარ ვსაუბრობ იმაზე, რომ ასოცირების ხელშეკრულებით აღებული ვალდებულებები ჩვენ რეალურად არ გვაქვს შესრულებული. ყველაზე სერიოზული პრეტენზია ეს არის, რა თქმა უნდა, მართლმსაჯულების სისტემა, ეს არის ასევე მაღალი დონის კორუფცია ქვეყანაში, ამ თვალსაზრისით ჩვენ გვაქვს სერიოზული პრობლემები. და როგორც ყველა მიცით, ვინც ევროკავშირის პრობლემატიკაზე მუშაობთ, ევროკავშირი არის როგორც ასე ვთქვათ, კარგი მომთხოვნი მასწავლებელი, სანამ დავალებას არ ასრულებ შენ წინ ასე ვთქვათ, ვერ წახვალ ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე და ამ თვალსაზრისით ჩვენ ძალიან სწრაფად გამარჯვების შემდეგ უნდა დავიწყოთ ძალიან სწრაფი რეფორმების გატარება და რეალურად დავხუროთ ის ვალდებულებები, რაც გვაქვს შესრულებული და ავითვისოთ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება და ამ მიმართულებით დავიწყოთ მუშაობა და რა თქმა უნდა ამავე დროს უნდა გავანეიტრალოთ ყველანაირი პრეტენზიები, რაც არსებობს თავისუფალი უფრო სწორედ უვიზო მიმოსვლასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ არ შეიძლება რომ მუდმივად საფრთხის ქვეშ იყოს, ეს ძალიან მნიშვნელოვანი მონაპოვარი ჩვენი ქვეყნის. რა შეეხება შემდგომში, ასე ვთქვათ, ხედვებს ჩვენი ევროკავშირში გაწევრიანების, დღეს რა არის საქართველოს მთავარი პრობლემა საგარეო ფრონტზე და მათ შორის ევროკავშირთან მიმართებაში? ეს არის ის, რომ ჩვენ რაც არ უნდა კარგად შევასრულოთ დავალებები, ასე ვთქვათ, და ჩვენი გამარჯვების შემთხვევაში რა თქმა უნდა, რომ ძალიან სწრაფად გავივლით ჩვენ იმ გზას, რომელიც წლებია სამწუხაროდ ქვეყანამ ვერ გაიარა ამ სტაგნაციაში და ჭაობში, რომელშიც დღეს არის სახელმწიფო. მიუხედავად ყველაფრისა, ჩვენ გვჭირდება პოლიტიკური ნება ევროკავშირში, რომელიც ჩვენ მოგვცემს შესაძლებლობას, რომ წინ წავიდეთ ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე. ამ თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ის მიძინებული დღეს დიპლომატია, რომელიც საქართველოს ყავს, საქართველოს დიპლომატიური სამსახური
ხედავთ, რომ სამწუხაროდ შეიძლება ითქვას, რომ წყობიდან არის გამოსული და არასრულებს რეალურად ქვეყნის სტრატეგიულ ამოცანებს, ეს უნდა შეიცვალოს. ჩვენ დავიწყებთ ძალიან აქტიურ მუშაობას ევროპის დედაქალაქებში იმისთვის, რომ შეიქმნას შესაბამისად პოლიტიკური ნება, რომ ჩვენ წინ წავიდეთ ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე. რა არის ეტაპები შემდგომი რამდენი წუთი დამრჩა უკაცრავად? სამი. ესე იგი, რა არის ეტაპები? ჩვენ ესე ვხედავთ, რომ შემდგომი ეტაპი საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის და ეს ჰორიზონტი აუცილებლად ჭირდება ახალი საქართველოს ევროკავშირთან, ეს არის ერთიანი ეკონომიკური სივრცის შექმნა ევროპასთან. ეს არის ის ფორმატი, რომელიც ფაქტიურად სრულფასოვანი ეკონომიკური ინტეგრაციის შესაძლებლობას გვაძლევს ჩვენ ევროკავშირთან გაწევრიანების გარეშე და ამავე დროს, რა თქმა უნდა, პოლიტიკური ნების შექმნის შემდეგ, ანუ მაშინ, როდესაც ჩვენ დარწმუნებული ვიქნებით, რომ ევროკავშირი პოზიტიურად მიიღებს ჩვენს განაცხადს გაწევრიანების შესახებ და საქართველოს რეალური შანსი ექნება, რომ კანდიდატი ქვეყნის სტატუსი მიიღოს, ამ განაცხადის გაკეთება. ეს არის საშუალო და, ასე ვთქვათ, გრძელვადიანი ხედვა. რა შეეხება უსაფრთხოების სფეროს? უსაფრთხოების სფერო, თქვენ იცით, რომ ევროკავშირში არის ასევე, ასე ვთქვათ, სწრაფად განვითარებადი, შეიძლება ითქვას, მიმართულება ევროკავშირის პოლიტიკის, იმიტომ რომ ერთიანი თავდაცვის და უსაფრთხოების პოლიტიკა, რომელიც შედარებით ახალი, ასე ვთქვათ, მოვლენაა ევროპულ პოლიტიკაში, სულ უფრო ძლიერდება და ამ თვალსაზრისით არის, რა თქმა უნდა, შესაძლებლობები ჩვენთვის, რომ გავაღრმავოთ ევროკავშირთან თანამშრომლობა ჩვენი უსაფრთხოების მიმართულებით. ოღონდ, რა თქმა უნდა, და აქ ეს, რა თქმა უნდა, გაკეთდეს, რომ ეს არ იქნება არავითარ შემთხვევაში ნატოში ჩვენი ინტეგრაციის ინტერესების, ასე ვთქვათ, ხარჯზე, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ყველას გვესმის, რომ თუ პრიორიტეტებზე არის საუბარი ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ნატო არის და რჩება და იქნება ჩვენი პრიორიტეტი და ნატოში რაც შეიძლება სწრაფი ინტეგრაცია. დანარჩენს, მე მგონი, ალბათ შეკითხვებში გავცემ პასუხს. ესე ჯობია, მადლობთ ყურადღებისთვის. დიდი მადლობა, სალომე. ეხლა კი სტრატეგია აღმაშენებლის წარმომადგენელს, ხა ბატონ თეონას ვთხოვ, ასევე 7 წუთის იმედი გვაქვს. დიდი მადლობა. პირველში მადლობა თქვენს ფონდს იმისთვის, რომ ასეთ მნიშვნელოვანი ღონისძიება ჩატარდება თქვენ ინიციატივით. ასევე დიდი მადლობა მინდა გადავუხადო იგივე პარტიები ჯის, რომელთაც ჰქონდათ კითხვარში ევროკავშირთან დაკავშირებით და ვფიქრობ, რომ მათ კითხვარში სწორედ იყო ინიცირება ამ საკითხების. და მადლობა ასევე სამოქალაქო პლატფორმას ლაშა ტუღურს, რომელსაც ჰქონდა აქტიური მუშაობა პოლიგონ პარტიებთან. არ ვიქნები ნამდვილად გადაჭარბებული, რომ თქვა, რომ სტრატეგია აღმაშენებლის პროგრამაში იგივე პარტიებიჯიზე თუ ჩვენს ვებგვერდზე არის განაცხადი გაკეთებული იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველომ უნდა გააკეთოს განაცხადი ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებით. დღეს ჩვენ ხედავთ, რომ გარკვეულწილად მიუხედავთ იმისა, რომ აქცენტები კეთდებოდა ხელისუფლების მხრიდან ევროკავშირში ინტეგრაციაზე, არაფერი არ გაკეთებულა იმისთვის, რომ ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესი წასულიყო, როდესაც საუბარი არის იგივე კოპენჰაგენის კრიტერიუმებზე, დემოკრატიული რეფორმები, კანონის უზენაესობა, სასამართლო რეფორმა არის ის მნიშვნელოვანი საკითხი, რაზეც არის კრიტიკა საქართველოს ხელისუფლების. მნიშვნელოვანია ასევე ისიც, რომ ამ არჩევნებზე რეალურად არის შესაძლებლობა იმისა, რომ დემოკრატიული რეფორმები განხორციელება დაიწყოს ქვეყანაში კოალიციური მთავრობის მეშვეობით. შეთანხმება არის ოპოზიციურ პარტიებს შორის სასამართლო რეფორმასთან დაკავშირებით, პროკურატურის რეფორმასთან დაკავშირებით, იგივე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის რეფორმასთან დაკავშირებით. როდესაც ლაპარაკობთ იგივე დემოკრატიული საპარლამენტო კონტროლის აუცილებლობაზე უსაფრთხოების სექტორთან დაკავშირებით, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ასევე წინაპირობა. ამიტომ მნიშვნელოვანია ის, რომ სწორედ კოალიციურ რეჟიმში, ახალ პარლამენტში იქნება მნიშვნელოვანი ბიძგი იმისთვის, რომ საბოლოოდ დასრულდეს ის წუხილები, რომელიც საქართველოში არსებობს კანონის უზენაესობასთან დაკავშირებით და დემოკრატიულ რეფორმებთან დაკავშირებით. ასევე მეორე მნიშვნელოვანი მომენტი არის ის, თუ როგორ ხდება კომუნიკაცია ერთის მხრივ ქვეყანაში შიგნით სტრატეგიულ კომუნიკაციას გულისხმობა, ასევე სტრატეგიული კომუნიკაცია გაწევრიანების განაცხადთან დაკავშირებით იგივე ჩვენს პარტნიორებთან ევროკავშირში. ამიტომ ეს მიმართულებაც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და მექანიზმები არის მნიშვნელოვანი შესამუშავებელი, გარდა იმისა, რომ უნდა არსებობდეს კონკრეტული საგზაო რუკის მაგვარი გაწევრიანებასთან დაკავშირებით. დავით ახმები სერგის იმასთან დაკავშირებით, რომ გარკვეულწილად შესაქმნელი არის ვიშეგრადის 4-ეულის მაგვარი
დაჯგუფება მოლდოვა უკრაინა საქართველოსთან საქართველოს შემადგენლობით, თუმცა ასევე არსებობს იმ შემთხვევაში თუ ეს პროცესი არ იქნება ისე როგორც ეს ჩვენ გსურს, ასევე ხორვატიის მაგალითიც და ეს ფიქრობ რომ არის ასევე სამსჯელო საკითხი, უსაფრთხოების კომპონენტი არის მნიშვნელოვანი როგორც გითხარით და სექტორული თანამშრომლობა ყველა მიმართულებით ასაც დღეს საქართველო ნამდვილად არ იყენებს და ბოლო მომენტს შევეხები ასევე ნატოში გაწევრიანება როგორც პრაქტიკა ეჩვენებს უმეტესი ქვეყნები რომლებიც გახდნენ ნატოს წევრი შემდგომ უფრო გაუადულთან ევროკავშირში გაწევრიანება ამიტომ ამ პროცესს ჩვენ სინქრონულად ხედავთ და ნატოში გაწევრიანების კუთხით ასევე ჩვენ პროგრამაში გვაქვს ის რომ აუცილებელია ახალი იდეების განხილვა რომელიც იყო აქამდე და რომელიც არ განხილულა ქართული ეთნების მხრიდან ისევე როგორც გააქტიურება მუშაობის ასევე გაფართოებისადმი სკეპტიკურად დამოკიდებული ქვეყნების იმისთვის რომ ევროკავშირში გაწევრიანების პროცესი იყოს დაძრული და რა თქმა უნდა ასოცირების შეთანხმების შესრულება და DCFT-ის ხელშეკრულებაც ამ კუთხით არის მნიშვნელოვანი თუმცა ისევე და ისევე მნიშვნელოვანია ის რომ ის განწყობები რომელიც დღეს საქართველოში არსებულ დემოკრატიასთან დაკავშირებით არის სწორედ ქართული ეთნების 8 წლიანი მმართველობის შემდგომ შექმნილი იგივე ევროკავშირის ქვეყნებში ეს ყველაფერი შევცვალოთ იმით რომ არჩევნები იყოს თავისუფალი და სამართლიანი და იმით რომ რეალურად დავიწყოთ დემოკრატიული ინსტიტუტების კონსოლიდაცია ქვეყანაში რისი პრობლემას დღეს არის ქვეყანაში მადლობთ მე მგონი ჩავეტია დროში ერთი ორი წუთიც კი დაგვიტოვეთ დიდი მადლობა თეონა ეხა ბატონ ნიკას მინდა ვთხოვო თავისი პარტიის ხედვა თქვენ რა თქმა უნდა დღეს ყველაზე მეტ კრიტიკაზე მოგიწევთ პასუხი ასე ახობე მართველი პარტიისთვის ვთხოვთ ნიკა დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში მოგესალმებით ყველას მე მინდა შეგახსენოთ რომ ქართული ოცნება იყო ის პარტია რომელმაც კონსტიტუციაში ჩაწერა ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ როგორც მთავარი საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტის შესახებ აქედან გამომდინარე ჩვენთვის ეს არის კონსტიტუციური ამოცანა და ჩვენი ხელისუფლება ამ არჩევნებში შტამბეშტავი და დამაჯერებელი გამარჯვების შემდეგ აპირებს რომ 2024 წლისთვის მოამზადოს ქვეყანა იმისთვის რომ ჩვენ დავაყენოთ უკვე განაცხადი ევროკავშირში სრულფასოვან წევრობას და როგორ ვაპირებთ ახლა ამის გაკეთებას ძალიან მოკლედ გეტყვით და მე რა შეგვიძლია კითხვა-პასუხის რეჟიმში ეს ყველაფერი ეს თემები უფრო მეტად გავშალოთ პირველ რიგში ეს არის სექტორული თანამშრომლობა სექტორულ თანამშრომლობაში მე ვგულისხმობ სხვადასხვა მიმართულებებს დაწყებული გარემოს დაცვით, ინფრასტრუქტურით, დეცენტრალიზაციით, ენერგეტიკით, შრომითი უფლებებით და ასე შემდეგ. თითოეულ ამ მიმართულებაში ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული წინსვლა. დავიწყოთ DCFTA-ით, რომელზეც აქ იყო ნათქვამი, რომ არ ვიყენებთ თურმე, მინდა შეგახსენოთ, რომ 31%-ით არის გაზრდილი საქართველოს ექსპორტი ევროკავშირში და დღეისთვის 1000-მდე კომპანია ახორციელებს ექსპორტს ევროკავშირში. 2024 წლისთვის DCFTA-ის 85% იქნება შესრულებული, მათ შორის 100% იქნება შესრულებული შესყიდვების კანონთან დაკავშირებით და საბაჟო და სავაჭრო ბარიერების მოხსნასთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენ გვაქვს. რაც შეეხება ინფრასტრუქტურას, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტია, მე მინდა გითხრათ, რომ 2024 წლისთვის 95% საერთაშორისო მაგისტრალისა იქნება დასრულებული, რაც ჩვენ მოგვცემს საშუალებას, რომ მთლიანად მიუერთდეთ ევროკავშირის ტენტის პროგრამა ბოლომდე ავითვისოთ და სატრანსპორტო ქსელს სრულად წელში გამართულება მიუერთდეთ. სოფლის მეურნეობა, აქაც ძალიან მნიშვნელოვანი პროგრესი იყო. ჩვენ 2024 წლისთვის გეგმავთ, რომ საქართველო იყოს ნეტო ექსპორტიორი ქვეყანა, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გავიტანთ უფრო მეტ სოფლის მეურნეობის პროდუქტს საქართველოდან, ვიდრე მას საქართველოში შემოვიტანთ. ასევე გაგრძელდება ფიტოვეტ მეფთან სტანდარტებთან მაქსიმალური დაახლოება და უკვე ევროპული სტანდარტების მიღება და ბოლოს რაც შეეხება სოფლის მეურნეობას ეს არანაკლებ მნიშვნელოვანია მოხდება მიწის რეგისტრაცია რაც არასოდეს არ მომხდარა საქართველოში და მიწის ბალანსი და მთლიანად გვეწოდინება რა მიწას ფლობთ ჩვენ სასოფლო სამეურნეო მიწაზეა ლაპარაკი ამ ქვეყანაში ეს ძალიან ცოტა ჩამონათვალია იმისა, რაზეც შემილია მე ხა 7 წუთში ვილაპარაკო სექტორულ თანამშრომლობაზე. ამიტომ გადავალ შემდეგ თემაზე, რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია, ეს არის განათლება. ჩვენი მიზანია, რომ უახლოეს წლებში და 2024-მდე ალბათ ეს არ იქნება ამის საჭიროება, უახლოეს წლებში ჩვენ გავხდეთ Erasmus Plus-ის პროგრამული ქვეყანა, რაც ნიშნავს იმას, რომ მთლიანად სრულად ავითვისებთ Erasmus-ის პოტენციალს და ასევე Horizon 2020-ის სრული ათვისების შესაძლებლობა გვექნება.
კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება, რაზეც მუშაობთ, ეს არის პირდაპირი ფიზიკური კავშირების გაძლიერება. ეს ნიშნავს მეტ პირდაპირ რეისს ევროკავშირის ქვეყნებთან, ეს ნიშნავს მეტ საბორნე მიმოსვლას ევროკავშირთან და ჩვენი ამოცანაა, რომ 2024 წლისთვის, როდესაც საქართველოში იქნება 10 მილიონზე მეტი ტურისტი, ამ 10 მილიონი ტურისტიდან დაახლოებით 20% იყოს ევროკავშირიდან შემოსული ტურისტი, ანუ ეს არის 2 მილიონი ტურისტი ევროკავშირიდან. რაც, რა თქმა უნდა, პირდაპირი ფიზიკური კავშირების, ასე ვთქვათ, მასშტაბს ბევრად უფრო ზრდის. ასევე არ უნდა დავივიწყოთ უვიზო მიმოსვლა და როდესაც აქ საუბარი იყო, რომ თურმე ჩვენ არაფერს არ ვაკეთებთ უვიზო მიმოსვლისთვის, შეგახსენებთ, რომ სულ რაღაც სამი კვირის წინ პარლამენტმა მიიღო კანონი, რომელიც, ასე ვთქვათ, სწორედ უვიზო მიმოსვლის შენარჩუნებისთვის იყო გაკეთებული და ბევრად უფრო, ასე ვთქვათ, უადვილებს როგორც ჩვენ მესაზღვრეებს, ასევე ევროპელ მესაზღვრეებს ჩვენი მოქალაქეების შეშვებას ევროკავშირის ქვეყნების ტერიტორიაზე. ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ შენგენის ქვეყნებიდან 15-მა ქვეყანამ საქართველო აღიარა უსაფრთხო ქვეყნად, რაც ასევე უვიზო მიმოსვლის შენარჩუნების ერთ-ერთი მთავარი ასპექტია და ეს პროცესი მომავალშიც საკმაოდ აქტიურად გაგრძელდება. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი სფერო, რომელზეც ჩვენ აუცილებლად უნდა ვისაუბროთ, ეს არის არაღიარების პოლიტიკა ჩვენი ოკუპირებული რეგიონებისა და ამ არაღიარების პოლიტიკაში ევროკავშირთან ძალიან წარმატებული თანამშრომლობა, განსაკუთრებით იმ რეგიონებში, რომელსაც ჩვენ ვერ ფარავთ და ეს არავისთვის დასამალი არ არის, რომ მაგალითად აფრიკაში ან ლათინურ ამერიკაში ჩვენ მაინც და მაინც ძლიერი წარმომადგენლობა არ გვაქვს, ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები ჩვენ არაღიარების პოლიტიკაში საკმაოდ აქტიურად გვეხმარებიან. ამის მაგალითები წელსაც იყო შარშანაც და შესაბამისად ეს პროცესიც და ეს თანამშრომლობაც ასევე ძალიან აქტიურად გაგრძელდება. და კიდევ ერთი აქ ნახსენები იყო CSDP. CSDP-სთან დაკავშირებით იცით, რომ ჩვენ მონაწილეობთ ევროკავშირის კრიზის ოპერაციებში. ეს ურთიერთთავსობადობის ხარისხის ზრდა გაგრძელდება იმასთან ერთად, რაც თავდაცვის სამინისტროს აქვს პროგრამები სამშვიდობო მისიებთან დაკავშირებით. და ბოლოს, რაც შეეხება ასოცირების ხელშეკრულებას, მინდა გითხრათ, რომ დღეის მდგომარეობით დაახლოებით 1/13-ზე მეტი საქართველოს უკვე შესრულებული აქვს, ხოლო 2024 წლის მდგომარეობით საქართველოს უკვე შესრულებული ექნება 2/13-ზე მეტი, რაც გვაძლევს იმისთვის უფლებას, რომ 2024 წელს ჩვენ შეგვეძლება ძალიან მყარად დავაკეთოთ განაცხადი ევროკავშირში წევრობა. დიდი მადლობა. ნიკა, ეხა კი ბატონ დათოს თხო, რომელიც გვიან შემოგვიერთდა, მაგრამ გაგვახარა თავის მოსვლით. მოგესალმებით, მე ცოტა შემაგვიანდა, იმიტომ რომ გარეთ მედია მთხოვა დასკვნა დღევანდელი შეხვედრის თაობაზე უკვე და რაღაცები მგონი მოახერხე და უთხარი, ამიტომ შემაგვიანდა. მეორე, მე დღეს მოვედი პოლიტიკური ორგანიზაცია ლელოს სახელით და ლელომ გამომატანა არა მხოლოდ აზრები, არამედ გარკვეული სტატუსიც. დილას ლელომ გამოაცხადა მარშალის გეგმის განხორციელებაზე პასუხისმგებელი პოლიტიკური გუნდი და მე საგარეო მიმართულების კოორდინაცია დამევალა, ასე რომ უკვე პროფილითაც გეახელეთ სტატუსით და პირველი რაც თქვენ იქიდან აქამდე მოსვლამდე გადავწყვიტე, რომ საგარეო უწყება სახელი უნდა შეეცვალოს, აბა ამით იწყება ყველაფერი და გონია რომ საგარეო საქმეთა სამინისტროს, საგარეო საქმეთა და ევროატლანტიკური ინტეგრაციის სამინისტრო უნდა ეწოდოს. ეს არის ჩვენი ასე ვთქვათ, განზრახულობა, რომელიც ერთ-ერთხრივ ეხმიანება კონსტიტუციურ ჩანაწერს, რომელიც პარტიამ კი არ გააკეთა, საქართველომ გააკეთა და მინდა რომ ყველას გვახსოვდეს, რომ ამ ჩანაწერის თაობაზე აქ არიან ვეტერანი მებრძოლები ლაშატოუში და ბევრი სხვა, ისევე როგორც ნატოში საქართველოს გაწევრიანების თემა არ დაწყებულა გუშინ და გუშინ წინ, იყო ერთი სხვა პრეზიდენტი შევარნაძე, რომელმაც დააკაკუნა, მერე სხვა პრეზიდენტი, რომელიც ძალიან აქტიურად იბრძოდა, აქ არის დავით სიხარულიძე, რომელიც საერთოდ ვინმე სანამ რამე სიტყოდა ნატოს საქართველოს გაწევრიანების ორგანიზაციაში და ასე შემდეგ. ამაზე რატო ვსაუბრობ, რომ სამწუხაროდ 30 წლის თავზე ჩვენ
Diak კიდევ გჭირდება იმის შეხსენება ჩვენი მოსახლეობისთვის და ყველასთვის პრესთვის და მოყვარესთვის რომ საქართველოს ამ გზაზე დგას ძალიან მყარად კონსტიტუციურადაც ინსტიტუციურადაც სახელებითაც და პოლიტიკითაც და ასე შემდეგ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმიტომ რომ ახლა ვისმენდი და მოხდა ისე რომ ბოლოს საუბრობდა ეს კარგია დიდი მადლობა ამისთვის იმიტომ რომ ვისმენდი კოლეგების საუბარს და მე კითხვა ესვებ ასეთი კი მაგრამ მაშინ რაღამ შეგვიშალა ხელი რომ ახლა უკვე ევროპაში კი არა და იმის კიდევ რვა გასულები პრაქტიკულად ერთი და იგივე გვინდა მაგრამ ამის გაკეთებას ვერ ვახერხებთ იმიტომ რომ ვერ შემძელით სახელმწიფო პოლიტიკა და სახელმწიფო სტრატეგიად გვექცია ჩვენ საგარეო მიმართულება და გვქონდა ხოლმე ამა თუ იმ პარტიის ამა თუ იმ ხელისუფლების საგარეო პოლიტიკა როდესაც ჩვენ მთელ პოტენციალს ვერ ვიყენებდით ამიტომ ველოს ერთ-ერთი მთავარი თემა ევროინტეგრაციული მიმართულებით იქნება სწორედ ეს რომ სრული პოტენციალი ჩავრთოთ ამ საქმეში ოპოზიციურიც სახელისუფლებოც საექსპერტოც ბიზნესიც აკადემიურიც და ასე შემდეგ. ახლა პრიორიტეტები რა იქნება? ხო, აქ ორიგინალური ძნელია ვიყოთ, მაგრამ მაინც ვიტყვი ჩვენ გვინდა რომ საქართველოში რაც შეიძლება სწრაფად დამოწესდეს განმავლობა შეიქმნება პრიორიტეტი. საქართველოში ევროპული სტანდარტები რაც შეიძლება მეტი და რაც შეიძლება სწრაფად, ეს შეეხება საკანონმდებლო საკითხებს და ინსტიტუციებს და ძალიან ბევრ სხვა რამეს. საქართველოში ევროპული გამოცდილება და ამ მიზნით ჩვენ მომავალ მთავრობაში გვექნება ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატორი ყველა წამყვან უწყებაში. ევროპული ქვეყნებიდან, შესაბამისი ქვეყნებიდან, ვინც ყველაზე უკეთა სწრაფად გაატარა ის რეფორმები, რაც ჩვენ გვჭირდება, მოვიწვიოთ მაღალი რანგის კონსულტანტები, რომლებიც მინისტრებთან და სხვა ხელმძღვანელებთან გვერდი გვერდ იქნებიან და ევროპულ გამოცდილებას რეალურად დავნერგავთ ჩვენს ქვეყანაში. ჩეხეთმა შსს გარდაქმნა ყველაზე უკეთ და ყველაზე სწრაფად. ხორვატიამ თქვა სპორტში მიაღწია საოცარ წარმატებებს. ესტონეთმა სწრაფი ეკონომიკური პროექტების განხორციელებაში, იტალია კულტურის ძეგლების დაცვაშია და კულტურის მოვლაშია. ასე შემდეგ და პოლონეთმა ჯარი და ასე შემდეგ. ჩვენ გვჭირდება ევროპული გამოცდილება, რაც შეიძლება მყარად დავნერგოთ ჩვენს ქვეყანაში და მარტო იდეები და ასე ვთქვათ, ევროპულად საუბარი არ არის საკმარისი. და ევროპული ინვესტიციები საქართველოში, რასაც ჭირდება საინვესტიციო კლიმატი და რასაც ყველაზე მეტად ხელს უშლის ის დაუსრულებელი პოლიტიკური ქიშკობა, ის სასამართლოში არსებული მდგომარეობა, რომელიც რა თქმა უნდა აფრთხობს ინვესტორებს და აქ ჩვენ საუბრობთ არა იმ დიდ ინვესტორებზე, არამედ იმ კონკრეტულ ბიზნეს პარტნიორებზე, ჩვენი საშუალო და მცირე ბიზნესის წარმომადგენლებისთვის, ვისთან ერთადაც უნდა განვითარდეს სწორედ საშუალო და მცირე ბიზნესი, დიდი კომპანიები თავიანთსაც აგვარებენ როგორღაც ასეთ სასამართლოშიც კი. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საინვესტიციო გარემოს გაძლიერება. რა შეეხება რა უნდა გავიტანოთ ჩვენ როგორ უნდა იყოს საქართველოს ევროპაში უკეთ წარმოდგენილი? უკეთ წარმოდგენილი პროდუქციით, აქ უკვე იყო საუბარი და დიახსოფის მეურნეობის პროდუქციის გარეთ გატანა, ევროპულ ბაზარზე გატანა, ბიოწარმოება, ეკოლოგიურად სუფთა, ეს არის პრიორიტეტი და ამას უნდა შეუწყოთ ხელი. მეტი სტუდენტი ევროპაში და მეტი განათლების მიღება იქეთ და რა ძალიან მნიშვნელოვანია, ევროპა უნდა დაინახოს საქართველოს სარგებლიანობა. ევროპა ვერ იქნება საქართველოს მარჩენალი და ასე ვთქვათ მეურვე, მხოლოდ იმიტომ რომ ემანდ კიდე რამე შარში არ გაეხვიონ თვითონ ან რამე არატეხონ რეგიონში და რეგიონის საზღვრები იყოს დაცულიო. და სარგებლიანობისთვის მაგალითად ანაკლი ის პროექტი. ეს იყო და რჩება სერიოზულ, უნიკალურ, დიდ მასშტაბურ პროექტად, რომელმაც ევროპასთან უნდა დაგვაკავშიროს ეკონომიკურათაც, ლოჯისტიკურათაც, უსაფრთხოების თვალსაზრისითაც და ყველა სხვა თვალსაზრისით. საქართველო ევროპისთვის სასარგებლო უნდა გავხადოთ. ამ ყველაფრისთვის საჭიროა, როგორც გითხარით, ასე მიდგომის შეცვლა, რომ საქართველოს ჰქონდეს სახელმწიფო პოლიტიკა, სტრატეგია, გრძელვადიანი, რომელზეც შევჯერდებით, ახლა კიდე რო უსმენ, ხო? პრაქტიკულად შევჯერდით, მაგრამ მე რა შვებით, მე გავდივართ გარეთ და რაზე შეჯერებული ვართ, იმაზე გრცხვენია, თქმა რომ დიახ ჩვენ შეჯერებული ვართ. იმიტომ რომ მე ხო მიშას ვერ ვიტან და მიშა კიდე ბიზნესს და ბიზნა კიდე ბოკერიას და კიდე ყველა გიორგი ვაშაძეს და ასე შემდეგ. ანუ ეს ყველაფერი უნდა დავასრულოთ, როცა გარე ურთიერთობებზე საუბრობთ განსაკუთრებით. ეს არის ძალიან სერიოზული თემა. ჩვენი საგარეო ეს ბევრი ის აქ ახლა ჩემზე გაცილებით კომპეტენტური ამ საქმეში ვარ, მეც რასაც შევსრები ვარ. ქართული დიპლომატია უდიდეს დროს და ენერგიას ხარჯავს უცხოეთში ჩვენი შიდა პოლიტიკური ქიშპებიდან გამომდინარე იქ რაღაცების გატანაზე. რომ იცით რა ხალხო, ფრანგებო, კანადელებო, რა ვიცი მე, ინდონეზიელებო, იქ საქართველოში ეს ხალხი ასეთია და ისეთია და ამიტომ და იმიტომ და ასე შემდეგ. ამაში იხარჯება, მაშინ როდესაც ჩვენ უნდა ვიყოთ ერთიანი სახელმწიფო. და ეს ახალი მოვლენა არ არის. მახსოვს ქალბატონი სალუე, როდესაც ელჩი იყო ბრიუსელში, საერთოდ თოლიზებაზე აღმოჩნდით ერთად.
და უყურებდით ერთმანეთს, როგორც ჩვენ ბავშვობაში იტყოდნენ ხოლმე ლენინი და ბურჟუაზია. არა და მანამდე 10 წელი და 15 წელი ვიცნობდი და ესე იგი და მას შემდეგაც. არა იქ, იმიტომ რომ სხვადასხვა ხარეს წარმოადგენდით. ეს როგორ შეიძლება, ეს დაუშვებელია. ერთ ეპიზოდსაც განვიხსენებ. თუ გინდა ასე იყოს. არის ცვლება არსი საკითხის. ერთ ეპიზოდსაც გავიხსენებ, რაც ჭირდება ჩვენ იმისთვის, რომ ევროპამ სერიოზულად აღიქვას და ჩვენ ევროპა სერიოზულად აღიქვათ ასევე 2012 წლის ცვლილების შემდეგ. ერთი წლის განმავლობაში ქვეყნის სახელმწიფოს მეთაური და პრეზიდენტი რჩებოდა მიხეილ სააკაშვილი. ბევრ საელჩოში პორტრეტები ჩამოიხსნა. იმიტომ რომ ხელისუფლება ხო შეიცვალა და ახლა იმის პორტრეტის იყოფნა როგორ შეიძლებოდა. და მეც გეტყვით, მე ახალი პრეზიდენტი ავირჩიეთ. ვარ ორთვეში აქ ისევ კინკლაობა ატყდა იმაზე, ვინ უფრო დიდი ბიჭი იყო და ახალი პრეზიდენტის პორტრეტები აღარ დაიკიდა საელჩოებში. და ის იყო რაღაცა საბაბები, რომ იცით რა, რაღაცა სხვა პოზაშია გადასაღები, ვერ დამზადდა, ვერ ჩამოვიდა ტრანსპორტირება და ამ შემდეგ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, იმიტომ რომ დაგროვდა საქართველოში პოტენციალი პოლიტიკურ წრეებში, საექსპერტო წრეებში, ბიზნეს წრეებში, რომ ჩვენ ევროპასთან მართლა სერიოზულად და ასე ვთქვა, წარმატებულად ვილაპარაკოთ იმაზე, რომ დიახ 4 წელიწადში წევრობაზეც გავაკეთებთ განაცხადს. მაგრამ საჭირო ამისი ორგანიზება, ლელო ამას დაუთმოს დიდ ყურადღებას. დიდი მადლობა. დიდი მადლობა დათო, გამორთეთ შეიძლება. დიდი მადლობა ამ ემოციური სიტყვისთვის. ეხლა თუნებას მომცემთ, მე ალბათ ვეცდები თითო კითხვა დაუსვა, თითო პარტიას, მათი პროგრამებიდან გამომდინარე, შემდეგ კი უკვე გავხსნათ დარბაზი კითხვებისა და კომენტარებისთვის. პირველი მინდა ევროპულ საქართველოს კითხო. თქვენს სტრატეგიაში მითითებულია, რომ თქვენ აპირებთ, რომ აწარმოოთ მოლაპარაკებები ევროკავშირთან შრომის მასის გახსნის თაობაზე. მე მაინტერესებს კონკრეტულად როგორ წარმოგიდგენიათ ამ პირობებში, განსაკუთრებით კოვიდურ თუ პოსტკოვიდურ სიტუაციაში შრომის მასის გახსნა საქართველოს მოქალაქეებისთვის. გაქვთ თუ არა რაიმე გეგმა ამ მიმართულებით? ევროკავშირის ქვეყნებთან არის უფრო სწორი, მათ შეიძლება ხომუნდო შრომის ბაზარი ევროკავშირის ერთიანი არ არის, ანუ იქ ცალკეულ ქვეყნებს ცალკე აქვს, ამიტომ იგულისხმება ევროკავშირის ქვეყნებთან შრომის ბაზარი. ხო, ეს სერიოზული პრობლემა არის ჩვენთვის ახლა განსაკუთრებით, მაგრამ ნუ ეს მუდმივად არ გაგრძელდება, ხო, კოვიდის მდგომარეობა. ჩვენი ამოცანა უნდა იყოს, რომ ამ პირობებშიც კი, სადაც არის შესაძლებელი, რომ ლეგალური მიგრაციისთვის იყოს უკეთესი პირობები შექმნილი, სხვადასხვა ქვეყნებთან ქონდეს შეთანხმებები იმაზე, რომ ჩვენმა მოქალაქეებმა, რომლებიც დღეს იმყოფებიან იმ ქვეყნებში, შეძლონ ლეგალური სამსახურის შოვნა და არ იყონ მხოლოდ არალეგალურ ასეთ ფორმატში. და ეს არის ერთ-ერთი სერიოზული პრიორიტეტი 2018 სხვადასხვაშორის ჩვენ ვიყავით ის ზალა, რომელმაც ამაზე დაიწყო ხმამაღლა საუბარი. მერე ეს აიტაცა კიდე ქართულ მოუწდებამ რაღაცა პერიოდის შემდეგ. ზოგადად მიგვაშია, რომ ნებისმიერი ხელისუფლების ეს უნდა იყოს პრიორიტეტი, რომ იმ ქვეყნებთან, სადაც ჩვენ ყავს დიდი ასე ვთქვა წარმომადგენლობა ჩვენი მოსახლეობის, მიდიოდეს აქტიური მოლაპარაკებები, როგორც ეს იყო საბერძნეთთან, როგორც ეს იყო საფრანგეთთან და სხვებთან, რომ შესაძლებელი იყოს ლეგალური დასაქმების, ასე ვთქვათ, გაზრდა ჩვენი მოქალაქეებისთვის. ამიტომ ბუნებრივი ამას უქმნის პრობლემას კოვიდი და დღევანდელი მდგომარეობა, მაგრამ ამ მდგომარეობაშიც ლეგალური დასაქმება მაინც არის პრიორიტეტი. ანუ მიხედვით იმისა, რომ მობილობა ზოგადად შემცირებული ჩვენს და ევროკავშირის შორის, ეს დიდი ხანი არ გაგრძელდება მედარწმუნებულებად და რაღაც ეტაპზე ჩვენ მოგვიწევს გახსნა საზღვრების მიუხედავად ამ მდგომარეობისა და მეტი თანაცხოვრება კოვიდთან. რომ ასე თუ გაგრძელდა, მაშინ აღარ გვექნება უბრალოდ ქვეყანა და მაშინ არარელევანტური იქნება ნამდვილად ექშანაცე. მადლობთ. ეხლა კი სალომეს მინდა ვკითხო. სალომე, ახსენე ერთიანი ეკონომიკური სივრცე, რაც დღეისთვის ცოტა თითქოს წარმოუდგენელიც კი ჩანს, ხო? იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ ფაქტიურად უნდა მივიდეს თავისუფალი ვაჭრობის ასოციაციის დონემდე და იმ ქვეყნების დონეზე, რომელიც არის თქვა ისლანდია, ლიხტენშტაინი, როგორ წარმოგიდგენიათ თქვა უახლოეს 4 წელში თუ კი უმრავლესობით მოხვედით, ან არ მოხვედით უმრავლესობით? ხო, ახლა არ არის მას წარმოუდგენელი ემოციონა ნამდვილად, იმიტომ რომ აი დღესაც როდესაც თვალყურს ვადევნებთ დებატებს, რომელიც მათ შორის ევროკავშირშიც არის, რა არის შემდგომი იმ ქვეყნებისთვის, რომლებიც არიან აღმოსავლეთ პარტნიორობის ინიციატივის მონაწილეები და ნუ იგულისხმება ის სამი ქვეყანა, რომელმაც ასე ვთქვათ დღეს მაქსიმუმი აიღო, ხო, ამ თანამშრომლობის ფორმატიდან. ეს არის უკრაინა,
საქართველო და მოლდოვა თვითონ ევროპაშიც ძალიან ხშირად ახსენებენ ამ იდეას, როგორიც არის ერთიანი ეკონომიკური სივრცის შექმნა, რაც თავისთავად რას ნიშნავს? ეს ნიშნავს უფრო ღრმა დონის, ასე ვთქვათ, ინტეგრაციას ევროპულ ბაზარში, ანუ ფაქტიურად, ასე ვთქვათ, გაუქმებას ყველანაირი ბარიერების, რაც შეიძლება ეკონომიკურ ურთიერთობებში არსებობდეს. ამიტომ ახლა აქ საინტერესო არის ის, რომ ცოტათი დილემა რა არის ჩემი აზრით. მე ცოტათი სკეპტიკურად ვუყურებ, მიუხედავად იმისა, რომ ევროკავშირს თვითონ ძალიან უყვარს ესეთი ჯგუფური გეოგრაფიული მიდგომები ქვეყნებთან მოლაპარაკებების მიმართ. მაინც ცოტათი ფრთხილად ვუყურებ იმას, რომ ჩვენ ვიყოთ მიბმული სხვა ქვეყნებს, განსაკუთრებით ისეთს, როგორიც არის უკრაინა, იმიტომ რომ უკრაინა არის უზარმაზარი ქვეყანა და მისი გადახარშვა ევროპისთვის არის ბევრად უფრო რთული, ხო, ვიდრე ჩვენი ან მოლდოვას. ამიტომ აი ეს არის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი საინტერესო თემა ჩვენ ამ განაცხადს ერთიანი ეკონომიკური სივრცის შესახებ, როგორც საქართველო მარტო, ეს არ იქნება საინტერესო ევროპისთვისაც. ამ შემთხვევაში აი სწორედ რაღაცა ჯგუფი უნდა იყოს ქვეყნების და ამ შემთხვევაში უკრაინასთან და მოლდოვასთან ერთად ამაზე საუბარი და ამაზე მუშაობა იქნება ჩემი აზრით ძალიან რეალისტური. ახლა პირველი უბრალოდ აქ პრობლემა რაში არის, ახლა კი ისაუბრა ხელისუფლების წარმომადგენელმა, როგორ წარმატებით ავითვისეთ ის CFT, მაგრამ ნუ რეალობა ხო სხვა არის, ახლა ვიცით, რომ არ ვიცი, აქ სოფლის მეურნეობაზე იყო საუბარი, 4 პროდუქტი არის სულ, რომელსაც ჩვენ, რომელიც გაგვაქვს ევროპულ ბაზარზე, არ ვიცი, მეტი თუ არის, ჩამოთვალოს ჩვენმა ქართული ოსების წარმომადგენელმა, შეიძლება უკეთ იცით, მე როგორც ვიცი, სულ 4 პროდუქტი არის, რაც გაგვაქვს ევროპულ ბაზარზე. ანუ ჩვენ აქ პრობლემა ის გვაქვს, რომ ნებისმიერ მომენტში გვეტყვიან, რომ თქვენ DCFTA-ს ვერ ითვისებთ ჯერ ადეკვატურად, ამიტომ რატო გვესაუბრებით რაღაც, ასე ვთქვათ, შემდგომ ეტაპზე და აი ეს მიმაჩნია ყველაზე დიდ დაბრკოლებას, სიმართლე რომ გითხრა. მადლობა. ეხლა თეონა, თქვენ გაქვთ ნახსენები ესეთი რა: მოხდეს ქართული ბიზნესის სწრაფად გადაყვანა ევროკავშირის სტანდარტებზე და კანონმდებლობის დაახლოება ევროკავშირის კანონებთან. აი სათხედავთ ყველაზე დიდ წინააღმდეგობას, რა უშლის ხელს თქვა იგივე DCFTA-ს სრულად ათვისებას და რას დააჩქარებდით თქვენ, როდესაც პარლამენტში მოყვალთ? კი ბატონო, მიუხედავად იმისა, რომ გვაქვს შესაძლებლობები DCFTA-ს, კი იყო ნათქვამი, რომ ამას ვითვისებთ, თუმცა ამას რო ვერ ვითვისებთ, ეს ფაქტი არის. იგივე ის დახმარებები, რომელიც არის ევროკავშირის დაფინანსებით, მათ შორის კონკრეტული პროდუქციის შექმნის კუთხით, იმიტომ რომ იმ კრიტერიუმებს და სტანდარტებს ვერ აკმაყოფილებს ერთის მხრივ და იმიტომ რომ არ არსებობს ამ მიმართულებით პირობები, რომ ევროკავშირის ბაზარზე გავიდეს ჩვენი პროდუქცია, ვხედავთ, რომ მაქსიმალურად არის გაზრდილი 2012 წლიდან რუსულ ბაზარზე დამოკიდებულება გულისხმობ საქართველოდან გატანილ პროდუქციას და ამ კუთხით ის შესაძლებლობა, რაც არის მოცემული ქვეყნისთვის, ამის გამოყენება ვერ ხდება. არის ასევე პრობლემა ის, რომ ეს არის გრძელვადიანი პროექტები, ამასთან დაკავშირებით ეს კრიტერიუმები ბევრად რთულია, ვიდრე რუსული ბაზრის თვის და დამაკმაყოფილებელი, და ასევე არსებობს გარკვეულწილად პრობლემები იმასთან დაკავშირებით, რომ ცოდნა არ არსებობს იმ ბიზნესებში, გულისხმობ მცირე ბიზნესებს, რომელსაც შეუძლიათ ევროკავშირის ბაზრის გამოყენება. ამიტომ ამ მიმართულებით ერთის ხრევა ის, რომ ხელის შეწყობა უნდა მოხდეს ბიზნესის, მათ შორის არამხოლოდ ცხვილი, არამედ საშუალო ბიზნესის და ამ პროდუქციის გატანის, მე ვთქვი, უნდა დავიწყოთ რაღაცის წარმოება, ხო, რომ გავიტანოთ ევროკავშირის ბაზარზე. ამიტომ ამ მიმართულებით გვაქვს კონკრეტული გეგმები, მაგრამ დღეს რომ არ არის ეს ყველაფერი ათვისებული სათანადო დონეზე და სამწუხაროდ მხოლოდ და მხოლოდ რუსულ ბაზარზე იზრდება ჩვენი პროდუქციის გატანა, ეს არის როგორც პრობლემა ეროვნული უსაფრთხოების, ასევე იმ შესაძლებლობის არ გამოყენება, რომელიც დღეს გვაქვს. მადლობთ. ნიკა, თქვენ კი ასეთი რამ მინდა კითხოთ, ხა უკვე რამდენიმე პარტიამ დაანონსა ის, რომ განაცხადს გააკეთებს ევროკავშირის წევრობაზე, მაგრამ დღეს როგორც მართველი პარტია კონკრეტულად როგორ წარმოგიდგენიათ რა ნაბიჯები იმისთვის, რომ შემდეგ მოხდეს განაცხადი ევროკავშირის წევრობაზე თუნდაც 2024-ისთვის? იყოს. მოკლედ, როგორც მე ჩემ ასე ვთქვათ პირველ გამოსვლაში ვთქვი, აქ არის რამდენიმე მიმართულება, რომელიც უნდა იყოს
დაკმაყოფილებული და რომელშიც წინსვლა უნდა იყოს საკმაოდ შთამბეჭდავი, ხო? პირველ რიგში ეს არის სექტორული თანამშრომლობა, რომელიც მოიცავს ძალიან ბევრ მიმართულებას და თითოეულ ამ მიმართულებაში საჭიროა კონკრეტული პროგრესის ჩვენება ევროკავშირისთვის. ეს არამხოლოდ ასოცირების ხელშეკრულების შესრულება შეეხება, არამედ გარდა ასოცირების ხელშეკრულებისა, თქვენ იცით, რომ ჩვენ გვაქვს საგზაო რუკა, რომელიც საგარეო საქმეთა სამინისტრომ გააკეთა და იმაში დამატებით კიდევ შედის ღონისძიებები, რომლებიც ასოცირების ხელშეკრულებაში არ არის, ხო? ამიტომ მთლიანად ამ ერთობლიობაში ამ მიმართულებით არის საჭირო ნაბიჯების გადადგმა. რა თქმა უნდა, ცალკე თემაა უსაფრთხოება, დემოკრატია და ადამიანის უფლებები, რომლებიც ასევე არის ასოცირების ხელშეკრულების ნაწილი და რომელშიც, არ ვიცი, ხა შეიძლება ჩვენი ოპონენტები ვერ ხედავენ წინსვლას, მაგრამ ნამდვილად ამ მიმართულებებში წინსვლა საქართველოს აქვს და ეს არამხოლოდ ჩვენ ვამბობთ არავს ამას, არამედ თვითონ ევროკავშირიც ხშირ შემთხვევაში ამას აღიარებს. შესაბამისად, ერთობლიობა აი ამ ორი მნიშვნელოვანი სფეროსი, ეს არის სექტორული თანამშრომლობა, რომელიც ძირითადად ეკონომიკურ საკითხებს მოიცავს და სოციალურს, და მეორე დემოკრატია, ადამიანის უფლებები და უსაფრთხოება, ამ ორი სფეროს სინთეზში პროგრესი, ჩვენ მოგვცემ საშუალებას იმისა, რომ პირველ რიგში საქართველოს დაუახლოვოთ აღმოსავლეთ ევროპულ სტანდარტებს. ჩვენ არ ვამბობთ ახლა, რომ 2024 წელს, არ ვიცი, საფრანგეთის ან ბელგიის და ჰოლანდიის მასშტაბებს მიუახლოვდებით, ხო? ჩვენთვის მთავარი ამოცანა და როგორც მართველი პარტიისთვის ჩვენ რეალისტურ დაპირებებს ვიძლევით, არ შეგვიძლია რაღაცა ეფემერული დაპირებები მოგცეთ, ამიტომ ჩვენ ვამბობთ, რომ აღმოსავლეთ ევროპულ სტანდარტებს მაქსიმალურად დაუახლოვდება და რიგ შემთხვევაში გაასწრებს კიდევაც საქართველოს 2024 წლისთვის, რაც ჩვენ საშუალებას მოგცემს, რომ განაცხადის გაკეთებისას უფრო მყარად ვიყოთ. ეს რა თქმა უნდა დამოკიდებული არის შემდეგ უკვე თვითონ ევროკავშირის შიგნით მიმდინარე მოვლენებზე. დღეს ვხედავთ, რომ ევროკავშირსაც საკმაოდ მნიშვნელოვანი კრიზისული პერიოდი უდგას გამომდინარე ბრექზიტიდან, ნუ მიგრანტების კრიზისი მანამდე, მერე ამას კოვიდი დაერთო და ყველაფერი, ანუ თვითონ ევროკავშირსაც გადასახარში აქვს, ასე ვთქვათ, ეს სიძნელეები. და ამასთან ემატება კიდე ბალკანეთში გართულებული მდგომარეობა, ხო? ამიტომ გაფართოების მხრივ ევროკავშირის საკუთარი პრობლემები აქვს და ჩვენ ამას ვაცნობიერებთ, მაგრამ ჩვენს მოსახლეობას და საზოგადოებას უნდა ვაჩვენოთ გზა, როგორ მივდივართ წინ. 2014-ში მოვაწერეთ ხელი ასოცირების ხელშეკრულებას. ჩვენ მიგვაშნია, რომ 2024 წლისთვის ჩვენ ვიქნებით მზად უკვე რომ დავაყენოთ განაცხადი. ეს არ ნიშნავს იმას, რომ 2025-ში ჩვენ ევროკავშირში მიგვიღებენ, რა თქმა უნდა, ეს კიდევ უფრო, ასე ვთქვათ, რთული და ხანძლივი პროცესი იქნება, მაგრამ ლოგიკური გაგრძელება 2014-ის ასოცირების ხელშეკრულებისა უნდა იყოს 2024-ში წევრობაზე განაცხადი და ამისკენ ჩვენ წავალთ იმისთვის, რომ ქვეყანა ევროპულ ქვეყანად ვაქციოთ. მადლობთ. და ბოლოს ლილო, არ მოგიტანეს ახალი განსხვავებული. თქვენ ასეთი რამ გიწერიათ პროგრამაში ევროკავშირთან DCFTA-ის გამოყენების კუთხით აუცილებელი იქნება მუშახელისა და მეწარმეების რეკვალიფიკაცია და თანაინვესტირება. და ევროპული ბაზრის სტანდარტების მისაღწევად მასტიმულირებელი პოლიტიკის შემოღება და ექსპორტის დახალისება. კონკრეტულად როგორ წარმოგიდგენიათ? და წარმოგიდგენიათ მარტო იმ შემთხვევაში, თუ უმრავლესობით იქნებით, თუ კოალიციაში? თუ არ გამცემთ და მედიამ დაკტოვა უკვე, ხო? ესე იგი, არანაირ პირველ უმრავლესობაში ყოფნა არ გვინდა. არანაირ ერთ პირველ უმრავლესობაში ლელოს ყოფნა არ გვინდა. იმიტომ რომ ნახეთ ეს ერთ პირველ უმრავლესობები როგორ ახლებს თავბრუს ადამიანებს, მათ შორის არც თუ ცუდი აზრებით მისულს. ამიტომ ჩვენ როდესაც საუბრობთ კოალიციაზე, ამას ნამდვილად საუბრობთ, გვაქვს პრეტენზია და ამბიცია, რომ კოალიციას გავუძღვეთ. მაგრამ ის საქმეები, განსაკუთრებით საგარეო ფრონტზე საკეთებელი, არა თუ კოალიციურ რეჟიმში, არამედ საერთო სახელმწიფოებრივ პოლიტიკურ რეჟიმშია საკეთებელი და ოპოზიციის როლი ამ საქმეში არის არანაკლები და არა, არ ვიცი, მცირე, ვიდრე ხელისუფლების. რატო? იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება, როგორც გითხარით, ევროპული სტანდარტების რაც შეიძლება სწრაფად გადმოღება ქვეყანაში და ამ სტანდარტების დამკვიდრებას ჭირდება არამხოლოდ უმრავლესობა, რომელიც კანონებს მიიღებს, არამედ მთელი საზოგადოება, რომელიც ამ კანონებს აღიარებს. უამრავი თემებია, რომელიც ხელს უშლის, მაგალითად თაფლი რატომ ვერ გადის ევროკავშირის ბაზარზე?
Aba kargat nakhod ra raodenobit gadis ra raodenobit itsarmoeba da ra ari mati tavari problema antisanitaria ara taplis da putkris tema aramed garshemo antisanitaria da akedan gamomdinare da ese igi რამდენი რამეა მოსაწესრიგებელი იმ სტანდარტამდე მისაყვანად, რომ ჩვენ შევძლოთ მართლა გამოვიყენოთ ის საშუალებები, რაც მოგვეცა ამ დოკუმენტები და რაც კიდე ხალხს მოგვეცემა. ამიტომ ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ სწორედ იმაზე, რომ ევროპული პარტნიორობა, ევროპულ ბიზნესთან პარტნიორობა ხელმისაწვდომი გახდეს ცირე და საშუალო მეწარმეებისთვის. ამას ძალიან სერიოზული მნიშვნელობა და დატვირთვა აქვს. იმიტომ რომ სწორედ ამ ნაწილშია საჭირო სახელმწიფოს დახმარება, რომ ჩვენ შევძლოთ ევროპული სიკეთეებით და ევროპული ბაზრის სიკეთეებით ბევრმა ადამიანმა ისარგებლოს. მხოლოდ აბსოლუტურ მაჩვენებლებში, რომ ამდენი ტონა პროდუქცია გავიდა, ან ამდენი მილიონის თუ მილიარდის ვაჭრობა გვაქვს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ უნდა ჩავხედოთ შიგნით, ამითი საზოგადოების რა ნაწილი სარგებლობს და საქართველოს მოქალაქეებს სხვადასხვა რეგიონებში რამდენად აქვთ განცდა იმისა, რომ კონკრეტულად მათი ოჯახები და მათი, რა ვიცი, ახლობლები იღებენ სარგებელს ევროპასთან ურთიერთობის. ჩვენ ამ თვალსაზრისით, ამ თვალსაზრისითაც, ბევრი სხვა თვალსაზრისით, მაგრამ ამ თვალსაზრისითაც დაგვრჩა არც თუ დიდი დრო, რომ საზოგადოებაში არ გამოვიწვიოთ უკუ რეაქცია, ნიჰილიზმი, რომ ხო ახლა თუ ჩემი სიცოცხლის პერიოდში ვერაფერს ხედავ მე ვერც ნატოდან, ვერც ევროკავშირთან ურთიერთობიდან, ხო და მაშინ გასაგებია მე რა თემები შემოდის და რა მიმართულებები საგარეო პოლიტიკურიც და ღირებულებითიც და ასე შემდეგ. ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ევროპასთან ურთიერთობა საერთო სახალხო სიკეთე და სარგებელი ბამდე მივიყვანოთ. ვიზა ლიბერალიზაციის თემა იყო ერთ-ერთი ეს თემა, მაგრამ ჩვენ ცხადია ეს, იმიტომ არ გვინდა რომ რაც შეიძლება მეტი ქართველი წავიდეს და აღარ ჩამოვიდეს. ჩავიდეს და ჩამოვიდეს საქმეზე, განათლებაზე და ასე შემდეგ. ამიტომ ლელოს პოლიტიკა იქნება ამ მიმართულებით, როგორც უკვე გითხარით, ეროვნული ძალების გაერთიანება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ევროპამ ნაძალადევად კი არ ითანამშრომლოს ჩვენთან. იმიტომ რომ ევროპასთან ახლოს ვართ და აბარაკნან და იმ სარტყელში ვართ, ამიტომ კი არის თანამშრომლობა. იმ პროგრესზე, რაზეც საუბრობდით და ნამდვილად არის რაღაც მიმართულებებით პროგრესი, მაგრამ მე აქ კარგად ჩავხედავდი, ეს პროგრესი საქართველოს ევროპისკენ აქტიურ სვლის გამოა თუ ევროპა საქართველოში აქტიურად შემოდის ხოლმე სხვადასხვა ინიციატივებით და პროექტებით. ანუ ჩვენი ამბიციური გეგმები და პროექტები დადებული ევროკომისიის მაგიდაზე ბევრი არ მახსენდება. მე არც პირველ 4 წელიწადში ოცნების და არც მეორე 4 წელიწადში შეიძლება ოცნები და შეიძლება არსებობს ასეთები. ანუ ტემპი გვაქვს დასაჩქარებელი, 4 წელიწადში ჩვენ განცხადება კი უნდა შევიტანოთ ევროპაში. ის განცხადება ყველაზე განაცხადი, ყველაზე მარტივია, მოაწევ ხელს ქაღალდს. არამედ პირობები უნდა გქონდეს ქვეყანაში ისეთი, რომლის შესაბამისადაც იქედან ვერავინ გვეტყვის, რომ რას აკაკუნებთ ამ კანზე, წადიჯერ თქვენ თავს მიხედეთო. მადლობთ. ეხა კი გთხოვთ ველით თქვენ საინტერესო კითხვებს. პროვოკაციულსაც და უბრალოდ თქვით ხოლმე ვისგანელით პასუხს, შესაძლოა ეს იყოს ერთი. მოგესალმებით, დიდი მადლობა ფონდ ღია საზოგადოებას დღევანდელი დღის ჩატარებისთვის, რა თქმა უნდა, და ყველა პანელის თქვენ მოსაზრებების გაზიარებისთვის. მე მარიამ წიწიკაშვილი გახლავართ, საქართველოს რეფორმების ასოციაციის წარმომადგენელი. მიუხედავად იმისა, რომ იმაზე ვისაუბრა ყველა მონაწილემ თუ რას აპირებენ ევროკავშირში გაწევრიანების კუთხით, ჩემი კითხვა მაინც ისევ მარტივი იქნება. როგორ ვაპირებთ და რას ვაპირებთ განსაკუთრებით იმ პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს მინდა მიმართო, ვინც განაცხადზე დაიწყო უკვე საუბარი. როგორ ვაპირებთ განაცხადის შეტანას და ჩემი კითხვის მთავარი არც იმაში მდგომარეობს, რომ ქვეყნის შიგნით მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით ნაკლებად მინდა პასუხის მოსმენა თითოეული თქვენგანისგან, იმიტომ რომ გასაგებია ყველა ფთანხმდებით, რომ თუ კი დემოკრატია არ არის ქვეყანაში და თუ კი ევროკავშირი გვესაუბრება პოლიტიკურ მართლმსაჯულებაზე, იქ ფრთული იქნება რაიმე წინსვლაზე საუბარი. მე მაინტერესებს საქართველოს უშუალოდ ევროკავშირთან ურთიერთობის კონტექსტში როგორ ვაპირებთ, რომ ევროკავშირი, რომელიც ჯერჯერობით ჩვენს ევროპულ პერსპექტივასაც კი არ აღიარებს, განსხვავებით მაგალითად დასავლეთ ბალკანეთისგან, როგორ ვაპირებთ, რომ ეს ნაბიჯები გადავდგათ და ბატონ ნიკას სამხარეძესთან მექნება ჩაკითხვასავით, რადგან გასულ წელს ვიცით, რომ უკრაინის, საქართველოს და მოლდოვას საგარეო საქმეთა მინისტრებმა გამოთქვეს სურვილი, რომ დაარსდეს
ეგრეთ წოდებული ტრიოს პროცესი, ევროკავშირის პლუს ასოცირებული ქვეყნები. Და სწორედ იმავე განცხადებაში დაანონსდა, რომ ამ ქვეყნებმა შესაძლოა შეიტანონ განაცხადი წევრობაზე. Თქვენი ამჟამინდელი განაცხადი 2024 წლისთვის აპირებთ აპლიკაციის შეტანას, მოიცავს თუ არა და გულისხმობს თუ არა უკრაინასთან და მოლდოვასთან ერთად რაიმეს. განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით, რომ თითქმის არ არსებობს პრეცედენტი ევროკავშირთან გაფართოების კუთხით, როცა ინდივიდუალურად შეიძლება რაიმე რეალური შედეგი მოყვეს ამ პროცესებს. უღრმესი მადლობა. მადლობთ მარიამ. მარტო ბატონ ნიკასთან გაქვთ კითხვა? ყველასთან მექნება კონკრეტულად რანაბიჯებს გადადგა. Машин დავიწყებ, კარგით. Модით ყველაფერზე ვისაუბროთ პროფესიული ტერმინოლოგიით. Რას ნიშნავს განაცხადის შეტანა ევროპაში, ევროკავშირში გაწევრიანებაზე? Ეს ნიშნავს იმას, რომ შენ იღებ კანდიდატი ქვეყნის სტატუსს, ხო? კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მისაღებად ჩვენ რა გვაქვს, რა შეიძლება, საიდან შეიძლება, ასე ვთქვათ, ვისწავლოთ, რა არის გასაკეთებელი. ეს არის გამოცდილება სხვა ქვეყნების, რომლებიც იყვნენ გაფართოების წარმატებული, ასე ვთქვათ, მონაწილეები. რა სად იწყებოდა და როგორ იწყებოდა ამ კანდიდატების გაწევრიანების, ასე ვთქვათ, პროცესი? თქვენ იცით, რომ ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს ჰქონდათ ასევე ასოცირების ფაქტიურად ხელშეკრულება ევროკავშირთან, სანამ მიიღებდნენ კანდიდატი ქვეყნის სტატუსს. Რას ნიშნავს ესე იგი ის, რომ შენ მზად იყო კანდიდატის ქვეყნის სტატუსის მისაღებად? ეს ნიშნავს იმას, რომ შენ ყველა ვალდებულებები, რაც გაქვს აღებული ასოცირების ხელშეკრულების თანახმად, შეასრულო, ხო? ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს მათ შორის და ეს ვალდებულებები დღეს არის ბევრად უფრო გაზრდილი, ხო? იმიტომ რომ DCFTA, როგორც ესეთი, არ არსებობდა ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების პირობებში, ჩვენ პირობებში ეს ბევრად უფრო ყოვლის მომცველი არის. ანუ ეს ჰარმონიზაციის პროცესი, რასაც ქვია ევროკავშირის აკისთან ჩვენი კანონმდებლობის შესაბამისობაში მოყვანა, ეს არის ძალიან მოცულობითი სამუშაო. და ამ შემთხვევაში აქ არ იგულისხმება მხოლოდ მექანიკური გადმოტანა, ასე ვთქვათ, გადათარგმნა იმ 2000 გვერდიანი, ასე ვთქვათ, კანონმდებლობის, ესაცევე გულისხმობს ამ კანონმდებლობის გატარება ცხოვრებაში. ეს ნიშნავს კანონის შესაბამისად კანონქვემდებარე აქტების მიღებას, ამის განხორციელების დაწყებას და ასე შემდეგ. აი ამ ყველაფერზე რო გექნება დადებითი შეფასება ევროკავშირის მხრიდან, რომ შენ შეასრულე ყველა ვალდებულებები, რაც გაქვს აღებული, აი აქ შენ გეხსნება შესაძლებლობა იმის, რომ გააკეთო განაცხადი, შენი მხრიდან გააკეთო განაცხადი, ხო, რომ შენ გაქვს პრეტენზია, შეიძლება ქონდეს კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მიღებაზე. რა ჭირდება კანდიდატის ქვეყნის სტატუსის მიღებას? ჭირდება ორი რამე. ერთი ეს არის, რომ ევროკომისიას, ხო, ანუ ევროკომისიის მხრიდან იყოს დადებითი ტექნიკური, ასე ვთქვათ, შეფასებები, რამდენად ხარ შენ როგორც ქვეყანა მზად, რომ მიიღო კანდიდატი წევრის სტატუსი. მეორე, შენ გჭირდება პოლიტიკური მხარდაჭერა, როგორც ევროპარლამენტში, ასევე ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებში, და ამ თვალსაზრისით მნიშვნელოვანი არის პარიზის და ბერლინის პოზიცია. პარიზი და ბერლინი თუ მხარს უჭერენ შენს, ასე ვთქვათ, განაცხადს, იქ ფაქტიურად არ არსებობს სხვა მოთამაშე, რომელმაც პოლიტიკურად შეიძლება რომ ეს დაბლოკოს. ამიტომ ვამბობ მე, განსხვავებით ქართული ოცნებისგან, რომ ჩვენ პასუხისმგებლობის გრძნობა გვაქვს, როდესაც ვამბობთ, რომ განაცხადის შეტანა ცხადია, გვინდა, მაგრამ ეს ყველა პირობები უნდა შესრულდეს იმისთვის, რომ შენ ეს განაცხადის შეტანა სახეში არ აგიფეთქდეს. და სახეში აფეთქება რას ნიშნავს? რომ შენ შეიტანო კანდიდატობაზე განაცხადი და მიიღო უარი. ეს არის რა დათორაზეც საუბრობდა, რომ ნიჰილიზმის გამოწვევა ქვეყანაში, ასე ვთქვათ, გულისაცრუება და ასე შემდეგ. სწორედ ამან შეიძლება გამოიწვიოს ძალიან სახიფათოა განაცხადის გაკეთება ევროკავშირში გაწევრიანებაზე, თუ შენ 100%-ით არ ხარ დარწმუნებული, რომ ეს ევროკავშირის საბჭოს განხილვაზე მხარდაჭერილი იქნება ყველას მიერ და შენ მოგენიჭება კანდიდატი ქვეყნის სტატუსი. ეს არის პროცესი. ამიტომ ამბობ მე, რომ დღეს და ახლა რამდენიც არ უნდა გვესაუბროს ქართული ოცნება, დაკარგული გვაქვს ჩვენ მრავალი წელიწადი, კიდევ ერთხელ ვამბობ, იმისთვის, რომ აი ყველა ეს ნაბიჯები გაგვევლო. და ამიტომ არის აბსურდი, კიდევ ერთხელ ვამბობ, განაცხადი ქართული ოცნების, მითუმეტეს იმ პოლიტიკური ძალის, რომელმაც ეს წლები დაგვაკარგვინა, რომ თურმე 2024-ში ქვეყანა იქნება მზად უკაცრავად, მაგრამ მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე ჩვენს ქვეყანაში 8 წელიწადია ვერ გაზარდეთ. და როგ ვპირდებით, რომ ევროპის დონეს მივაღწევთ 2024-შიო? აი მაგალითად, ყველაზე ღარიბი ქვეყანა ევროკავშირში არის ბულგარეთი და 2.5-ჯერ მეტი აქვს მთლიანი შიდა პროდუქტი ჩვენს ქვეყანაზე, თუ 3-ჯერ, თუ არ ვწდები,
Bulgarets, Rasa Pira, Troy, Sam Zalzachi, Ruazalzati, Vergazardet, Versati Gramit, Dagas, Hamagap, Shemdex, Autalzachi, Turarda Pirabas, Custom House, and my Madlot, Nemboniakuna, Utsnebam Pasos, two Teona Ginda, Nasa Pasochin. Davamat ebdi imas rom kibatono ganatskhadis gaketeba aris chven programashi da is ganatskhadi arketeba khval ma mgonia amazets tanqtebit da protsesi ari mosobzadebeli shida faktorebi ari zalyan mishnolmani kho igive Copenhagenis kriteriumebze rodesats ulaparakobt es amis gareshe ratkma unda ar gamova iseve rogorc mosobzadebelia es neba da protsesi ari dasatsravi rogorc evrokavshiris kveqnamshi aseve ari ak mishnolmani isit rom shida protsesi amas strategi Communication schools from Israel, Gurmoherheb, Maturis Consolidatia, Sazukato Briviazris, and processes for the Sajerat, the Maturis give a qualipsuri, Sajer Mohelebi, Romatuna, Zarmartones processida, Samokaloko, sectoris, Hardajeras, Romans, Certain Shoni, Piroba, and Kutritam, the Peri Factoria, the Ganets Hadiaris, processi, Ada, Isrom, Karkuzilat, Real Bashish, Lebimitrum, Democratic Reform, Real Rodaits, Rebata Karnes, Zenus of the Sahans. Point to Tabiskan, it's a baromelis, Kernish, Nituna Mortezara, Kernis Garret, SB Sims Chandrum, Bisks, Imasrom, on that this process, got every anabis. Zalian Moklet, Metsa, Setnika Sasholeba, Mindarak, Zalian Capio Tavina Hotel Tiram, Lelo Ambos, from Otzelzachi, Cheni Ambitia, from Querana, Iros, Ganats Hadis, Kake Tabis Twism Zad. Ეს ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ნიუანსია. Ანუ ჩვენ გვინდა ამითი კაფეო გავხადოთ ის ამოცანები, ის მისაღწევი, ასე ვთქვათ, ამ სიმაღლეები თუ სტანდარტები, რომელიც ქვეყანაშია გასაკეთებელი. Ანუ ამ ტერმინით, ამ განაცხადით ჩვენ მივანიშნებთ იმ კომპლექსურ ცვლილებებზე და რეფორმებზე, რომელიც საჭიროა და აუცილებელია. Ჩვენ ევროკავშირში გაწევრიანებიდან, თავისთავად გაწევრიანებიდან რას მივიღებთ, ეს არის ერთი. Ჩვენ ევროკავშირში გაწევრიანებისთვის იმ სტანდარტების აწევით რომ მივახცევთ, ის გვაინტერესებს ახლა ჩვენ. Სოფლიო ცვალებადია და საქართველოს 30 წლისი იმიტომ არ გამოცხადებულა და მოუკიდებელ სახელმწიფოთ რომ მას მერე ვეძებოთ სადმე როგორმე გავერთიანდეთ და ვინმე სუვერენიტეტი გაუყოთ. Ამაში არ არის საქმე. ევროკავშირი თვითონ ვითარდება და 4 წელიწადში 8 წელიწადში შეიძლება სულ სხვა სახე კონდეს მას. Ჩვენ უბრალოდ სტანდარტს ვდებთ. Საით მივდივართ და ვთulit რომ ეს არის რეალისტური სტანდარტი და საჭირო სტანდარტი. Რომ 85 წელიწადში დიახაც ბულგარეთს და რუმინეთს და სხვა ქვეყნებს რომლებიც არიან შედარებადი საქართველოსთვის ჩვენ ვიყოთ იქ ერთულ მოსახლეზე სიმდიდრითაც იმ თითოეული სული მოსახლის ცხოვრების პირობებისას და ასე შემდეგ. Ამიტომ ჩემი ის იქნებოდა რა ვიცი თხოვნა თუ რა ვიცი რომ თავისთავად ფორმალურ საკითხზე კი არ იყოს აქცენტი რა განაცხადი შეივსება არ შეივსება იქ ვინ იქნება მზად არ იქნება ჩვენ რომ გვინდა რომ ამ დონემდე ავიდეთ, აი ამისი ამბიცია გამოცხადებული ამ პროცესში, იმიტომ რომ ყველაზე ხელშესახები და კაფიოდ დასანახი თან იურიდიულად რაღაცაა შესული ვართ ამ საქმეში, სწორედ ამ რა ვიცი რა ქვია, ბენჩმარკის თუ შუალედური ფინიშის მიღწევაა წინ ქვეყნის ჰორიზონტზე. Principshi ham პირველ კითხვის პირველ ნაწილს მე მგონი გაეცა პასუხი და პროცესი როგორი არის თითქმის სრულად იყო აღწერილი ამიტომ ამას აღარ ჩაუღრმავდები სალომე გასულია სამწუხაროდ და მინდა რომ უპასუხო რომ კარგი მე ჩვენ არ გვიჯერებს მაგრამ არსებობს სოფლიო ბანკი არსებობს სხვა ავტორიტეტული ორგანიზაციები რომლებიც ამბობენ რომ საქართველოსი ეკონომიკა მუდმივად იზრდება და თუ ეკონომიკა იზრდება ეს GDP-ზე და მოსახლეობაც არ გვესდება სამწუხაროდ ხო შესაბამისად კორელაცია როდესაც ეკონომიკა იზრდება და მოსახლეობა იგივე რჩება ნიშნავს რომ GDP-ც იზრდება ამიტომ ქალბატონ სალომეს ვთხოვდი რომ თავის განცხადებებს ცოტა უფრო სერიოზულად მიუდგეს ხოლმე რა შეეხება მოლდავეთი უკრაინა საქართველოს ტრიოს მე მინდა გითხრათ რომ საპარლამენტო დონეზეც
საქართველოს პარლამენტის ინიციატივით შექმნილი იყო საქართველოს უკრაინა მოლდოვის საპარლამენტო ასამბლეა და აგერ სერგიც არის ერთ-ერთი წევრი ამ ასამბლეის და ამ ასამბლეის შექმნის მთავარი ამოცანა და მიზანი იყო რომ ევროპულ ინტეგრაციაში ნუ ნატო არ იყო ამაში იმიტომ რომ მოლდოვა არ მიისწრაფვის ნატოს წევრობისკენ ამ მიზნით ერთად ასე ვთქვათ გვემუშავა ერთად გვევლო და ერთად გადაგვედგა ნაბიჯები ჩვენ ამ საპარლამენტო ასამბლეის ფარგლებში ერთობლივი ვიზიტიც კი გავაკეთეთ ვაშინგტონში ერთობლივი ვიზიტიც გავაკეთეთ ბრიუსელში იმისთვის რომ სამი ქვეყნის ასე ვთქვათ პოზიციონირება ერთად მომხდარიყო ამის შედეგი იყო შემდეგ ის განცხადება საგარეო საქმეთა მინისტრების ეხლა ნახოთ რა ხდება მოლდოვაში ამის შემდეგ იცვლება ხელისუფლება და შემდეგი საპარლამენტო ასამბლეა რომელიც უნდა ჩატარებულიყო მოლდოვაში მოლდოვა არ ატარებს ამ საპარლამენტო ასამბლეას უკრაინაში ციცვლება ხელისუფლება შესაბამისად ეს რაღაცა სამეული ჰაერში გამოკიდებული დარჩა იმის გამო რომ ახალმა ხელისუფლებებმა მაინც და მაინც დიდი ენთუზიაზმი და უფრო ვიტყოდი რომ მოლდოვა ვიდრე უკრაინას დიდი ენთუზიაზმი ამ იდეის მიმართ არ გამოხატეს ეხლა ჩვენ გვაქვს არჩევნები მოლდოვაში როგორც იცით და ნახოთ ახალი ხელისუფლება მოვა ალბათ ან ძველი დარჩება ნუ ამას მოლდოველი ხალხი გადაწყვეტს და მერე იმის და მიხედვით გადავწყვეტ ჩვენც რა გზით ვივლით ამ ტრიოს ფარგლებში თუ ისევ ისეთი ვითარება იქნება როგორც 2019-ში იყო ან 2020-ში მაშინ მე ამ მომავალ 4 წელიწადში ამ ტრიოს ასე ვთქვათ ბედს ძალიან პოზიტიურად და იმედიანად ვერ შევაფასებთ თუ მიდგომა შეიცვლება მაშინ რა თქმა უნდა ჩვენთვისაც კარგია რომ ამ სამეულმა ერთად ვიაროთ ევროპული ინტეგრაციისკენ ამიტომ ეს მარტო ჩვენზე არ არის დამოკიდებული ჩვენ ჩვენი მხრივ რა ნაბიჯებიც იყო გადასადგმელი ყველაფერი გადადგმული გვაქვს ველი კიდე კითხვებს თუ არის კითხვები ჩვენ ევროპელი სტუმრები ყავს იქნებ მათაც კონდეთ რაიმე კითხვა გურამ გამარჯობა გურამ იმნაძე EMC პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ღია საზოგადოების ფონდს ღონისძიების ორგანიზებისთვის ჩვენ პრინციპში წარმოდგენილი პარტიების საგარეო კურსზე ვიცით ზოგადად დეკლარების დონეზე მაგრამ გადაჩოული ვართ ამ საკითხზე საგნობრივ საუბარს, სიღრმისეულ დისკუსიას და დღევანდელი ღონისძიება მგონი არ მნიშვნელოვანი საშუალება იყო და შესაძლებლობა იმისთვის რომ წარმოდგენილი პარტიებისგან უფრო კონკრეტულად გაგვეგო მათი ხედვები, მათი კონკრეტული გეგმების თაობაზე და იმის ვისურვებ რომ ახალი მოწვევის პარლამენტში ამ საკითხებზე უფრო მეტად გვექნება საგნობრივი დისკუსიები. ერთი კომენტარი მექნება მოკლე და შემდეგ უკვე კითხვები უფრო ქართული ოცნების წარმომადგენელთან ბატონიკასთან. მე კითხვა მექნება ყველა პარტიის წარმომადგენელთან, როგორ ფიქრობთ, სოციალური საკითხები, იგივე თქვათ შრომის პოლიტიკა, დასაქმების პოლიტიკა, განათლება, რამდენად არის ასწრების დღის ეს რიგის საგანი, იმიტომ რომ დღეს სამწუხაროდ ამ საკითხებზე ნაკლები აქცენტი დაისვა. ყოველ შემთხვევაში მე შეიძლება გამომრჩა, მაგრამ არც თქვენს გეგმებში ამაზე კაფიო ხაზგასმა არ იყო. ერთადერთი ბატონო ნიკო, თქვენი საუბრეთ სექტორულ თანამშრომლობაზე. თუმცა აქაც ჩემი კითხვა ასეთი იქნება, როდესაც თქვენ საუბრობთ გამლინ 8 წლის განმავლობაში სექტორულ თანამშრომლობის ფარგლებში კონკრეტულ მიმართულებებზე, გაწეულ რესურსებზე თუ კონკრეტულ მიმართულებებით მიღწეულ შედეგებზე, რამდენად ხართ კრიტიკული, რამდენად რეალურად აფასებთ არსებულ შედეგებს. იგივე შეიძლება ეს არ არის სოციალური საკითხი, მაგრამ მნიშვნელოვანი მდგენელი არის ერთ-ერთი ხო ზოგადად დემოკრატიის თუ ადამიანის უფლებების მართლმსაჯულების სისტემა, რომელიც გასული 8 წლის განმავლობაში ერთ-ერთი აქტიური საკითხი იყო ჩვენი პოლიტიკური დღის წესრიგის. ნახეთ რეფორმის 4 ტალღა, ნახეთ ძალიან ბევრი საკანონმდებლო ცვლილება და ნახეთ ბევრი თავის მოწონება მათ შორის ხელისუფლების წარმომადგენლებისგან, მაგრამ ასევე ნახეთ რამდენიმე დღის წინ ვენციის კომისიის დასკვნა, რომელიც პირდაპირ ამბობს, რომ საქართველოსში მართლმსაჯულების სისტემაში არის განსაკუთრებული ტიპის პრობლემები, რასაც ჭირდება ასევე განსაკუთრებული მიდგომები. აი ამ ფონზე თქვენ რამდენად რეალისტურად, რამდენად ობიექტურად აფასებთ მიღწეულ შედეგებს, რამდენად ხართ მზად, რომ თუნდაც ის შეცდომები აღიაროთ ან გამოწვევები აღიაროთ, რაც არსებობს დღეს თითოეულ მიმართულებით, რომ შემდეგ უფრო ეფექტიანი იყოს თქვენი მუშაობა კონკრეტული ამ მიმართულებით კონკრეტულ სფეროებში წარმატების მიღწევისთვის. მადლობა. კი ბატონო, მადლობა, ძალიან საინტერესო და კარგი კითხვაა ეს. რა თქმა უნდა,
როდესაც ვლაპარაკობთ სოციალურ ნაწილზე და შრომით უფლებებზე, ეს რა თქმა უნდა არის ასოცირების ხელშეკრულების ნაწილი და ეს ერთ-ერთი მთავარი ნაწილია მისი. თქვენ მოგეხსენებათ, რომ აგერ პარლამენტმა სულ ცოტა ხნის წინ დაამტკიცა შრომის კოდექსი, ახალი შრომის კოდექსი, რომელიც ძალიან დიდი ნაწილი მისი პრინციპში გადმოქართულება არის დირექტივებისა ევროკავშირის ამ მიმართულებით, ხო? ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი. მე რა თქმა უნდა არ ვიტყვი იმას, რომ უკანასკნელი 5 წლის განმავლობაში თუ 6 წლის განმავლობაში, რაც ასოცირების ხელშეკრულება გვაქვს, ყველაფერი იდეალურად არის და ჩვენ ახლა რაღაცა საოცრება შევქმენით ევროინტეგრაციის გზაზე. რა თქმა უნდა, ეს ასე არ არის. თუმცა არც იმას ვიტყვი, რომ კატასტროფული ვითარებაა და უბედურება გვჭირს და ვერანაირად წინ ვერ წავიწიეთ. რა თქმა უნდა, არის პრობლემები, არის გამოწვევები და მაგრამ არის პროგრესიც. ჩვენ უნდა შევძლოთ, რომ იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა წინ წავიყვანოთ, პროგრესიც ვაღიაროთ და ვთქვათ, რომ აქ კი ბატონო წინსვლა არის და კრიტიკულად მიუდგეთ პრობლემებს. ეხლა თქვენ ახსენეთ მართსაჯულების სფერო და რაშიც მე გეთანხმებით, რომ რამდვილად არის ეს გამოწვევა და ამ მოწვევის პარლამენტმა ასევე ძალიან ბევრი რამ გააკეთა იმისთვის, რომ ეს გამოწვევები მეტნაკლებად აღმოფხვრილიყო და მომავლისთვის, ანუ მომავლის ხედვა ყოფილიყო ბევრად უფრო პოზიტიური. რას გულისხმობ ამაში? მაგალითად, იუსტიციის სკოლა, რომელიც სრულად იყო დაკეტილი ამ საკანონმდებლო ცვლილებებით, იხსნება და ადამიანებს უკვე შეუძლიათ, რომ ჩააბარონ ამ იუსტიციის სკოლაში და შემდეგ უკვე გამოვიდნენ და გახდნენ მოსამართლეები, რაც შეცვლის, ასე ვთქვათ, და ახალ თაობას მიცემს მეტ სტიმულს, რომ სასამართლო სისტემაში დასაქმდეს. იგივე თქვენ ახსენეთ ახლა ვენეციის კომისიის დასკვნა და ვენეციის კომისია საკმაოდ მკაფიოდ ამბობს, რომ საქართველოში ამ ხრივ ნამდვილად გადაიდგა პოზიტიური ნაბიჯები და მივდივართ სწორი მიმართულებით და ასევე იმასაც ამბობს, რომ ისეთი ტიპის გამჭვირვალობა, როგორიც საქართველოში არის ამ კანონის შედეგად მიღებული ხედველობაში მაკუზენაესის მოსამართლეების არჩევა, ასეთი ტიპის გამჭვირვალობა ევროპის საბჭოს ქვეყნებს არ მოეთხოვებათ. ესეთი ჩანაწერიც არის, ხო? ასე რომ ჩვენ ბევრი მიმართულებით პროგრესი გვაქვს და ეს უნდა ვაღიაროთ, თუმცა რა თქმა უნდა გეთანხმებით, რომ გამოწვევები არის და ამ გამოწვევებზე ჩვენ ყველა ერთად უნდა ვიმუშაოთ. მადლობა. გამარჯობა, თელიკა ღლონტი, ერაზმუსის ეროვნული ოფისის კოორდინატორი. ბატონ ნიკასთან მაქვს კითხვა, იმიტომ რომ თქვენ გქონდათ ძალიან კაფიო სლაიდში ნაჩვენები, რომ ერაზმუსის მიმართულებით კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას აპირებთ და უნდა საქართველო გახდეს პროგრამის ქვეყანა 2024 წლამდე. მე მაინტერესებს, გაცნობიერებული გაქვთ თუ არა, რამხელა ფინანსურ ვალდებულებებთან არის ეს განაცხადი დაკავშირებული და რას ვიგებთ და რას ვაგებთ როგორც ქვეყანა, თუ ჩვენ ეს ნაბიჯი გადავდგეთ? იცით, რომ მომავალ წლებში განათლებაზე, როდესაც ინფრასტრუქტურული პროექტების დიდი ნაწილი უკვე შესრულდება, საბიუჯეტო თანხების დიდი ნაწილი გადასრულილი იქნება, ასე ვთქვათ, უხეშატრო ვთქვათ, განათლებაზე. შესაბამისად, ამ მიმართულებით, ანუ განათლების მიმართულება ხდება პრიორიტეტული ნაწილი ჩვენი, ასე ვთქვათ, მომავალი ციკლისა. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ერაზმუს პლუსის სრული პროგრამული ქვეყნის, ასე ვთქვათ, სტატუსის მიღება ნიშნავს ფინანსურ დანახარჯებს, თუმცა ჩვენ ფიქრობთ, რომ ის ინვესტიციები, რომელიც ამ მიმართულებით წავა, ბევრად უფრო მეტ, ასე ვთქვათ, უკუგებას მოგცემს მომავალში. მაგრამ რა ვიცი, ამაზე მე შეგვიძლია ცალკე თუ გინდათ გავაკეთოთ განათლებასთან დაკავშირებით ცალკე დისკუსია და იქ განვიხილოთ ეს საკითხი. კი, ამაზე მინდა კომენტარი. ეცეთ რა არის, აი კარგად ჟღერს, პროგრამა პარტნიორი ქვეყანა ვარ და პროგრამული ქვეყანა გავხდებით და ვინც არ იცი შეიძლება თქვას, რომ აი რა მაგარია, რაღაც ახალ ეტაპზე გადავდივართ. ოღონდ აკო ფინანსური საკითხი არ არის მეორე ხარისხოვანი. ეგ თუ გიჯდება 400 მილიონი ლარი, კითხვა არის ღირს თუ არა მაგის გაკეთება. მე პირდაპირ გეუბნებ, რომ არ ღირს. რატო იცით? პროგრამული ქვეყანა რო ხდები ერაზმუსს და 400 მილიონი ლარი შეგაქვს ამ პროგრამის ბიუჯეტში, ეს ფული მერე ხმარდება სხვა ქვეყნებს, მაგალითად ჩრდილოეთ აფრიკის ქვეყნებს. და მე საწინააღმდეგო კი არა მაქვს ამ ქვეყნების მიმართ. უბრალოდ პროგრამული ქვეყანა ნიშნავს, რომ არის დაფინანსებელი პარტნიორი, ნიშნავს, რომ არის მიმღები. და 400 მილიონი ლარის დახარჯვა თუ გვინდა ამაზე, დავრჩეთ პარტნიორი ქვეყანა და ეს 400 მილიონი ლარი გამოვიყენოთ მაგალითად სკოლებზე, გამოვიყენოთ სხვა რაღაცაზე და იქ გავაკეთოთ ინვესტიცია. ანუ
მარტო იმიტომ რომ კარგად ჟღერდეს ამის გამო ისეთი რამის შეწერა რომელიც დამაზიანებელი იქნება მე არ მგონია სწორად ეს ერთი მეორე ისედაც მე მესმის რომ ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული ქართული უცნობის მიერ რომ შეპოს დიდი პროცენტი უნდა წავიდეს განათლებაზე ოღონ ახლა გავიგეთ რომ ამ პარლამენტში ამაზე დისკუსიები ქონდა მაგრამ მე მგონი ისიც ყოველას კარგად გვესმის ეგარი მიუღწეველი ამბავი თან ახლა როდესაც არის კოვიდთან დაკავშირებული პრობლემები გუშინ ბიუჯეტი შემოიტანეს რომელიც ნუ აქ არ შევალ ამ დისკუსიაში არანაირი კრიტიკა სხვა შორის ახლა ბიუჯეტი შემოიტანეს რომელშიც წერია რომ კოვიდთან დაკავშირებული ხარჯები რამდენი არია 0 ორ შემდეგ წელს ვიმეს ხო გჯერა რომ 0 იქნება არ გჯერა ხო ანუ ესე იგი ამაზეც დაგჭირდება ფული ხო ამაზე საუბარია ამიტომ რომ განათლებაში 500 მილიონ ლარს დავხარჯავთ იმისთვის რომ ერაზმუს პლუსის პროგრამული ქვეყანა გავხდეთ მე უბრალოდ არასერიოზული მგონია გულწრფელად რო გითხრათ და მე ხალხაშორის რაც შეეხება დანაკარგებს იქ პარტნიორ ქვეყანას უფრო დიდი ბენეფიტები აქვს მაგალითად სტიპენდიების კუთხით და ასე შემდეგ ანუ პროგრამული ქვეყნობა მარტო ის კი არის რომ აი სტატუსი იქ ისეთი ქვეყნებია რომელთაც შეუძლიათ they can afford რო იქ შევიდნენ გახდნენ და სხვები დააფინანსო და მოდი რეალისტები ვიყოთ ვინ არ შეგვიძლია დღეს მაგ ფული თუ გქონს სხვა რამეში დავხარჯოთ ხო გააგით მადლობთ არის კიდე კითხვები არა ყველაფერი ნათელია მაშინ მე მგონი მადლობის თქმის დროა და ერთი რამ მინდა უბრალოდ დავამატო. დღეს მართალი გითხრათ ცოტა ევროპელად გწნობდი თავს, იმიტომ რომ საკმაოდ ესეთი ცივილიზებული დისკუსია ქონდა, მაგრამ არ შეიძლება არ თქვათ, თუ კი ჩვენ არ გვექნა შვიდობიანი, სამართლიანი და კონკურენტული არჩევნები, ის არჩევნები, რომელიც უკვე 20 დღეზე ნაკლებში გვექნება, რა თქმა უნდა, ნებისმიერი პრეტენზია ევროპაზე და ევროპელობაზე მეტი ამიტომ მინდა ყველას გისურვოთ და ძალიან გთხოვოთ რომ ყველა მხრივ შეუწყოთ იმას რომ ასეთი არჩევნები ჩავატაროთ როგორი იქნება შედეგები მე ვნახავთ დიდი მადლობა ყველა